Თქვენ ვცლად მისაუბრეთ რამ განაპირობა ეს პოზიციების ცვლილება, მაინც რომ გითხრათ უფრო ვცლად მიზეზების შესახებ. Ჩვენ გვახსოვს ემანუელ მაკრონის წინა განცხადება, რომელიც რადიკალურად განსხვავებული იყო, რომელმაც მიანიშნა თავის დროზე გეოგრაფიულ მდებარეობასთან დაკავშირებით, ვისაც არ ახსოვს აქვე მაყურებელს შევახსენოთ, მან ესეთი რამ თქვა: უკრაინისა და მოლდოვისგან განსხვავებით, საქართველოს, სომხეთი და აზერბაიჯანი გეოპოლიტიკურად და გეოგრაფიულად სხვა ადგილას არიან, გარკვეულწილად მოახდინა განცხადებამ საზოგადოების ნაწილში აღშფოთება, თუმცა შემდეგ უკვე ემანუელ მაკრონის გუშინდელი განცხადება ქართულ ენაზე Facebook-ზე ვნახეთ. რეალურად რომ უთხრათ ფორმულას აუდიტორიას, ვცლად რამ განაპირობა პოზიციების ასეთი ცვლილება და ასეთი კაფეობა რაში გამოიხატება. მე ვფიქრობ, რომ გუშინდელი განცხადება ემანუელ მაკრონის შეგვიძლია ახალ ეტაპად განვიხილოთ, ვინაიდან მისი წინა განცხადება, რომელიც აკეთებული იყო საკმაოდ უხერხული და ჩვენი აზრით მაშინაც ძალიან არასწორი იყო, ვინაიდან საქართველოს თავიდანვე განიხილებოდა და განიხილა საკუთარ თავს, როგორც ევროპის განუყოფელ ნაწილს და ჩვენი დაჯგუფება ეხლა რაღაც გეოგრაფიული მაჩვენებლით და სამხრეთ კავკასიიდან რაღაც წესი ჩვენს დაშორებაზე ევროპასთან მითითება, ნამდვილად არ იყო, ასე ვთქვათ, კორექტული, მაგრამ გუშინდელი განცხადება ცხადავს იმას, რომ ამ პოზიციამ თვითონ მაკრონის, ასე ვთქვათ, აზრითაც განიცადა ევოლუცია. ჩვენ ეხლა გვაქვს სულაც განსხვავებული დამოკიდებულება საფრანგეთის მხრიდან. მე მინდა გითხრათ, რომ მაშინაც კი როდესაც პირველი განცხადება გააკეთა საფრანგეთის პრეზიდენტმა, ჩვენ გქონდა ინფორმაცია, რომ ამას ძალიან დიდი წინააღმდეგობა შეხვდა საფრანგეთის საგარეო და სამინისტროს მისი რჩევლების მხრიდან, იმიტომ რომ ეს ნამდვილად არასახავდა ზოგად განწყობას საფრანგეთში და ფრანგული მხარის ზოგადად. თუმცა გვახსოვს ხელისუფლების დუმილიც, მაშინ პირიქით პროპაგანდისტული მანქანა ამუშავდა და რაღაცნაირად არ ყოფილა რაიმე ტიპის განცხადება საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან, არანაირი გამოხმაურება ოფიციალურ დონეზე. თქვენ ახსენეთ ახლა თავად საფრანგეთის შიგნით, თქვათ, მაღალი თანამდებობის პირების დონეზე აღშფოთება, თუმცა საქართველოს მხრიდანაც რო შევხედოთ, მაშინ ამ პოსტას უფრო სწორედ ამ განცხადებას არანაირი რეაგირება არ მოყოლია ოფიციალურ დონეზე. სამწუხაროდ ჩვენთვის არაფერი არ არის ცნობილი მის შესახებ, თუ რა გააკეთა ამასთან დაკავშირებით საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ, რაც ნამდვილად გასაკვირია, იმიტომ რომ გავსი სახის განცხადებები როგორც წესი ხელს უშლის და საქართველოს შემდეგ დაახლოებას ევროპასთან არასწორ ჭრილში გადაყავს, არასწორი, ასე ვთქვათ, აზროვნებისკენ მიყავს საერთაშორისო თანამეგობრობა. ამიტომ ვფიქრობ, რომ მაშინ ეს იყო, ასე ვთქვათ, ცალსახადაშობული შეცდომა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს სიჩუმე თუ ეს უმოქმედობა უბრალოდ ეხმიანებოდა იმ პოლიტიკას, რომელსაც ატარებდა და ატარებს ჩვენი ხელისუფლება. ეს იყო მაქსიმალური დისტანცირება ჩვენი ევროპელი პარტნიორებისაგან, ყველაფრის გაკეთება იმისათვის, რომ რეალურად ჩვენ გასული წლის ივნისში ვერ მიგვიღო კანდიდატის სტატუსი, ხო? ჩვენ გვახსოვს ის დაკავებები, მთავარი კრიტიკული მედიის აღმასრულებელი დირექტორის ნიკა გვარამიას დაჭერა დაახლოებით 5-6 დღით ადრე, სანამ გადაწყვეტილება მიღებული. იგივე ჭრილში უნდა განვიხილოთ ის მოვლენები, რომელიც განვითარდა რამდენიმე დღის წინ. ამ კანონის შემოგდება, ამ კანონის პირველი მოსმენით დაჩქარებული გზით მიიღება, სწორედ ჩემი აზრით არის იგივე პოლიტიკის გაგრძელება, რომ ამ ხელისუფლებას რეალურად არ აქვს იმის სურვილი, რომ საქართველოს მიიღოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი, იმიტომ რომ სხვა ახსნა მას არ შეიძლება ჰქონდეს, როდესაც ჩვენი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორების აბსოლუტური ურავლესობა, კი არა, 100% ფაქტიურად, ხო, ვისაც კი ოდნავ გული შეტკივა საქართველოზე, ქართველი ხალხის მომავალზე, გეუბნება, რომ ამის მიღება არ შეიძლება, ამის დაკეთება არ შეიძლება და ეს იქნება ძალიან დამაზიანებელი, სრულიად თავიდან ბოლომდე დაწყებული პროცესისა. ამის ყველაფრის მიუხედავად ერთადერთ ატყობს, რომ შენ რეალურად არ ახარ მოწადინებული, არ გინდა როგორც ხელისუფალი, არ გინდა რომ დაუახლოვდე ევროკავშირს, არ გინდა რომ მიიღო კანდიდატი ქვეყნის სტატუსი და შენ გინდა რომ ეს გადაწყვეტილება ამაზე დამატებით, ასევე ანუ შენი ქმედებების შედეგად ამას უპასუხოს ევროკავშირმა თავისი კანდიდატობის სტატუსის არ მოცემით. ანუ ეს ყველაფერი იყო ძალიან კარგად გათვლილი ხელისუფლის მხრიდან, მაგრამ ქართული ხალხის ერთსულოვნებამ, ქართული ხალხის ერთიანმა პოზიციამ ძალიან მკაფიოდ დაანახა მათ, რომ ეს მათ არ გამოუვათ. მაინც მოლოდინები როგორია, ბატონ გიგე, აი თქვენ ახსენეთ ნიკა გვარამიას დაპატიმრება და იმ 12 რეკომენდაციას შორის ერთ-ერთი მათ შორის ეხება მედიას, არასამთავრობო ორგანიზაციებს და ასე შემდეგ. რომ გითხრათ, აი მაგალითად სახალხო დამცველის ნაწილში გარკვეულწილად ვითომ კონსენსუსი არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციის დიდი ნაწილის მხარდაჭერა ახალ ომბუდსმენს ლევან იოსელიანს არ აქვს, მაინც პარლამენტმა რაღაცნაირად ითქვა, რომ კომპრომისული კანდიდატი შეარჩია ომბუდსმენის თანამდებობაზე. Აქვე ვნახეთ ხელისუფლების უკან დახევა რუსული კანონპროექტის უკან გაწევასთან დაკავშირებით და ამ კანონპროექტის ჩაგდებასთან დაკავშირებით რეალურად თქვენი მოლოდინები რომ გაგვიზიაროთ. Აი ეს პროცესები და აქ იქვე ლევანიოსელიანის დანიშნული ომბუდსმენის პოზიციაზე ამ კანონპროექტის გაწევა, თუმცა სხვა პუნქტების შეუსრულებლობა მაინც რაღაცნაირად თქვენ გიტოვებთ თუ არა იმის თქმის შესაძლებლობას რომ რაღაცნაირად ჩვენ ქვეყანას უთხრან კი რამდენიმე თვეში. Ის რა მე ვინატრებდი ჩემი სურვილი იქნებოდა რომ ჩვენ გვითხრან კი და დადებითი გადაწყვეტილება მიიღოს ევროკავშირმა საქართველოსთან მიმართებით მაგრამ იმ საკითხების გარდა რაც თქვენ ჩამოთვალეთ არის რიგი საკითხები 12 რეკომენდაციაში რომელიც შეუსრულებელი რჩება და რომლებიც ძალიან დიდ გამოწვევას წარმოადგენდა და დღესაც წარმოადგენს ამ ხელისუფლებისთვის ეს არის დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონი ეს არის დეპოლარიზაცია უდიდესი გამოწვევა ეს კანონი სწორედ მიმართული იყო იქითკენ რომ ეს დეპოლარიზაცია რაც შეიძლება უბრალოდ პოლარიზაცია რაც შეიძლება კიდევ უფრო გაღრმავებული იყოს საზოგადოებაში და ეს პოლარიზაცია როგორც გამოჩნდა არის რეალურად სახელმწიფოსა და საქართველოს მოსახლეობას შორის შემდეგი არის სასამართლო რეფორმა სასამართლო სისტემა ანუ ეს არის უდიდესი გამოწვევები რომლებიც კეთილინების არ არსებობის შემთხვევაში ფაქტობრივად მიუღწეველია შეუძლებელი იქნება ამ რეკომენდაციების შესრულება თუ ეხლა ჩვენ არ ვაიძულებთ ამ ხელისუფლებას თუ არ მოუთხოვთ მათ რაც შეიძლება სწრაფად დაჩქარებული გზით ამ რეკომენდაციების შესრულებას და ყველაფრის გაკეთებას იმისათვის რომ ჩვენ უახლოეს თვეებში დადებითი ვაჩვენოთ ერთი დადებითი დინამიკა და საბოლოო ჯამში მივიღოთ ის შედეგი რომელსაც ეს ქვეყანა უკვე დიდი ხანია იმსახურებს ძალიან სამწუხაროდ დინამიკაში დაანახვა იმისა რომ საქართველოს როდესღაც იყო მოწინავე ქვეყანა ასოცირებულ წევრ ქვეყნებს შორის, ანუ უკრაინას, მოლდოვას და საქართველოს განიხილებოდა როგორც ასოცირებული ქვეყნები, აქ იყო საქართველოს მოწინავე და ეხლა ჩვენ ამ ჯგუფიდანაც ამოვარნილები ვართ და აუცილებელია რომ საქართველოს დაბრუნდეს ამ ჯგუფში, აუცილებელია რომ საქართველოს გააგრძელოს ეს სვლა ევროკავშირისკენ, რომელიც სამწუხარო მოვლენების გამო გაიხსნა ჩვენს ქვეყნებს შარშან რუსეთის მიერ უკრაინაში ინტერვენციის შედეგად. ეხლა მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა ამ კანონის უკან გაწევით, რასაკვირველია, მაგრამ თავარი ბრძოლა, თავარი ძალისხმევა, ეხლა მთავარი მობილიზაცია საქართველოს ქართულ საზოგადოებას ჭირდება, იმისაც რომ 12 რეკომენდაცია შესრულდეს დაუყოვნებლივ და ჩვენ მივიღოთ დადებითი პასუხი მივიდა წლის შემოდგომაზე სავარაუდოდ ოქტომბერში. ბატონ გიგი, თქვენ რამდენიმე წამის წინ ახლა ახსენეთ, რომ თავარი ბრძოლა ჯერ კიდევ წინ არის და თქვენი აზრით არის თუ არა და დადგა თუ არა დრო მომენტი იმისა, რომ დუმირი მართლაც არის დანაშაული სოციალურ ქსელში და არა მარტო სოციალურ ქსელში აქტიურად განიხილებოდა ის თუ ვინ დააფიქსირებდა საკუთარ პოზიციას, მათ შორის ხელისუფლებიდან მაღალი თანამდებობის პირებს გულისხმობ ამ შემთხვევაში და მუდმივად ისმოდა მათ შორის მოწოდებები დიპლომატების მისამართით რომ რახან საუბარია საგარეო ვექტორის ცვლილებაზე მნიშვნელოვანია დიპლომატებად საკუთარი პოზიცია დააფიქსირონ თქვენს ბრძანდებით ყოფილი ელჩი და საინტერესოა თქვენი პოზიციის მოსმენა თქვენ კმაყოფილი ხართ თუ არა განცხადებებით შეფასებებით პოზიციებით რომელიც ჩვენ მოვისმინეთ დიპლომატების მხრიდან და თქვენი აზრით რამდენად საჭიროა ახლა მკაფიო პოზიციის დაფიქსირება ამ საგარეო კურსთან დაკავშირებით რომელიც ხელისუფლებას აქვს არჩეული გასაგებია. მე ვფიქრობ, რომ ეხლა რაც არის აუცილებელი ქართულ საზოგადოებაში არის სრული ერთსულოვნება იმ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, რასაც ქვია საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ჩვენ შეიძლება გქონდეს განსხვავებული აზრები, სხვადასხვა უმნიშვნელოვან საკითხებთან მიმართებით, შეიძლება გქონდეს სხვადასხვა შეხედულებები, შეიძლება გქონდეს სხვადასხვა პოლიტიკური მწამსი, შეიძლება გვინდოდეს სრულად განსხვავებულ ხედავდეთ რეალობას, მაგრამ ეხლა ჩვენ გვჭირდება კონსოლიდაცია იმის გარშემო, რასაც წარმოადგენს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია. თითოეული ამ ქვეყნის მოქალაქე იქნება ეს ტექნოკრატი, ამ შემთხვევაში კარიერული დიპლომატი იქნება ეს თუ პოლიტიკოსი, ჩვეულებრივი სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელი თუ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ეხლა უნდა გავერთიანდეთ ყველანი აი ამ მიზნის გარშემო. ეს მაგალითი ჩვენ გვაჩვენეს ბალტიისპირეთის ქვეყნებმა, ჩვენ გვაჩვენეს ლიეტუამ, ლატვიამ, ესტონეთმა აქაც იყო ძალიან დიდი წინააღმდეგობა ხო საზოგადოებაში იქ იყვნენ ადამიანები პოლიტიკური პარტიები რომლებიც ერთმანეთს არ ესაუბრებოდნენ საერთოდ არ ქონდათ კონტაქტი ერთმანეთთან კავშირი ერთმანეთთან მაგრამ როდესაც დადგა აი ესეთი გადამწყვეტი მომენტი რომ ამ ქვეყნებს უნდა გაეკეთებინათ ყველაფერი იმისათვის რომ გამხდარიყონ ევროკავშირისა და ნატოს წევრები მათ ეს დანარჩენი ასე ვთქვათ, ურთიერთშუბლე დაპირისპირა გადადეს გვერდზე. მათ გააკეთეს ყველაფერი იმისათვის, რომ ქვეყანას ერთიანად მიიღო ევროკავშირში, ევროკავშირის წევრის სტატუსი და ევროატლანტიკური ალიანსის სტატუსი. შესაბამისად, ეხლა უკვე მე მიმაჩნია, რომ ყველაფერი თითოეულმა ამ ქვეყნის მოქალაქემ, თითოეულმა საქართველოს მოქალაქემ უნდა მივხვდეთ იმას, რომ უნდა გავერთიანდეთ ერთი სანუკვარი ოცნების გარშემო ეს არის ევროპული და ევროატლანტიკურ ორგანიზაციაში წევრობა. Აქედან გამომდინარე მე ხლა აღარ დავიწყებ უკვე ცალსახე განხილვას იმისა თუ ვის როგორი განცხადება უნდა გაეკეთებინა, ჩემი მოლოდინი რასაკურილა სურვილი იქნებოდა განსხვავებული, მაგრამ ეს ახლა არის მეორე ხარისხოვანი. Ამაზე არ ხდის დროის დაკარგვა, ეხა ჩვენ უნდა მოვახერხოთ გაერთიანება. Ყველამ უნდა მოვახერხოთ გაერთიანება, მოვითხოთ მაქსიმალური ანგარიშვალდებულება ჩვენი ხელისუფლებისგან და მოვითხოთ მათგან რაც შეიძლება ხშირად გვანახონ თუ სად ვართ, რაც შეიძლება ხშირი შვალედით, ინტერვალით გვანახონ შემდეგ კვირას, კვირაში ორჯერ, თვეში სამჯერ, გვანახონ თუ რა კეთდება იმ რეკომენდაციებთან მიმართებით, რომლებმაც ჩვენ უნდა მიგვიყვანოს კანდიდატის სტატუსამდე. Აი ეს არის ჩემი აზრით უმთავრესი დღევანდელი დღის.